ეს თავგანწირვა გაზაფხულის წვიმა მასწავლა კისრის ტეხით რომ გადმოეშვა ტკეშით ზეციდა მკაცრ გაკვეთილად ხევხუვები მოიწანწალა მერე ზენიტზე მზე აიმთო ახლა მზე მცდიდა სმენას მიხშობდნენ შავ ღამეთად ქარათქურები უკან მისდევდნენ გახელებით სხვები კვალდაკვალ მათი სიზმრების მწვანე თვალა გაზაფხულები მუჭებში მზებს იგროვებდნენ საზღვარს გადაღმა მე ვივიწყებდი მათ სიშავეს გათენებული მაგრამ ნაღამურ ნაციბური ბაი მტკიოდა ჟამს მე ათასედ უკდებოდნენ სწდებოდათ გული და მერე ისევ ბრუნდებოდნენ საიქიოდან ხსოვნის ხავსებში ვასვენებდი გაოგნებული იმ ქორონიკონ სადაც წარღვნამ თავი დაიხრჩო და იორდანე გამოტოპილ წვივებს შევთხოვდი ეგებ როგორმე არარატებს გადმოაბიჯოთ ნეტავ როდემდე შევებმები ქარებს აფთარებს დამწყდარი ხმების და დაშლილი ფრთების ამარა ფირუზის წვდება ჩემს ლაჟვარდებს ფრთები ფარვანებს, როდესაც სხივი კარს მიმტრევს და მე შინ არა ვარ. დამხედე მზეო, შემემშია შენი ალმური, ღამურასავით დავეკიდე წუთებს თავდაღმა და ყურში ისევ ჩამჩურჩულებს ჩემი ამური, რომ ლექსი ახსნის ჩემ მაგივრად დუმილს ქარაგმას. ეს პარაგრაფი ჟამის წიგნში კვლავ ამერია, მზრუნველი ხედი ახლა ახალ ღამეებს ბლანდავს წვიმის საღამო ჩამომიქსოვს ნისლის ალიონს და თავგზა ისევ ამიბურდავს ცრუსა და მართალს სხივების ნაცვლად დამიშენენ ალბათ სიბნელეს ვარსკვლავთ ნაცვალნი თვალდათხრილი ლამპიონები მზეო მიშველე გარს ცისკარი შემომიშენე თორემ გაივსო ჩემი სახლი შავი კლონებით აი თენდება წამწამებზე მაკოცა სხივმა სამოსად თეთრი მეტაფორა ისევ ვინატრე გრძნობ ნაღამური ნაციბური მიმციცკნის და მტკივა სინათლე მზეო სინათლე სურთ ლექსებს სინათლე დიდი მადლობა დიდი მადლობა